Romlitats taubebi უკვე მესამე საუკუნეში გადმოვიდა და იზრდებოდნენ და იზრდებიან. Ასევე ქართული მრავალხმიანი სიმღერები მიმჭებული აქვს მას ეგ სტატუსი. Აი ეს რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ამის გარდა კიდევ ვაპირებთ და ალბათ ბაქოში მე ჩავდივარ დეკემბრის დასაწყისში, სადაც ვსვამთ ასე საკითხს, ქვევრის ღვინო. Ეგ არის უნიკალური რამ. Da საქართველოშია დაფიქსირებული პირველად და აი ქვევრის ღვინოს ამ სტატუსს მივანიჭებთ პლუს კიდევ ლაღიძის წყლებს ეს პირადად ჩემი ინიციატივა მე როდესაც გავეცანი ამ ვითარებას ლაღიძესთან დაკავშირებით ეს არის ერთ-ერთი ბრენდი რომელიც ჩვენ ცნობადობას კიდევ უფრო ზრდიდა და მე მახსოვს უცხოელებს აქვს ლექსები დაწერილი ლაღიძის წყლებზე და ჩვენ აი ასე უსამართლოდ მივივიწყეთ და ეს ისევ დაიცავს მას და ისევ პოპულარული გახდება. ამისთვის არის ეგ საჭირო და გარდა ამისა კიდე სხვა იდეები გვაქვს ამას ველელა განვახორციელოთ. იგივე მე ყველაზე თვითონ ქართველებმაც არ ვიცოდით როგორია რა მოვლენა ესა და ამა ყველაფერმა გვიჩვენა რომ ყურადღება მახვილდება მეც ეს როგორი არის ცით აი ბევრი წიგნი გამოდის მაგრამ რომელიღაც წიგნი სახელმწიფო პრემიას მიიღებს ან რუსთაველის სახელობის ეს როგორც პრემია რომ მისცე ისე არის პასპორტი რომ მისცე ისე არის და ჩვენ მე ქართველებს უფრო მეტი გვესოდინება ჩვენ საგანძურზე და ვიამაყებთ კიდეც და შეგვიძლიათ მე ეკონომიკასაც დაეხმარება ეს თვითონ ამას ყველაფერს უხეშად რო თქვა აი დავშე ტურისტების დაინტერესებიან ჩვენ უპირველეს ყოვლისა ჩვენთვის გვინდა საქართველოს და ვერის სტუმრებისთვის აუცილებლად სტუმარი ხვისა